Rato gamoircheva martmandebloba ara tolerantulobit ateistebis da sva religiur mtsamsis tsaromadgeles mimart. Tu aris es mrevlis problema. Როგორ არის კინოში, ვინა სიმპათიური? მე ვარ არათოლერანტული. მე ვარ არათოლერანტული. შეიძლება იქ რა დამბრალაგოს. ჩვენ ათა ვარ არათოლერანტული რა. ათეისტების და სხვა რელიგიების წამსის მიმართ. ახლა გეტყვით რა შეასა. მე ვამბობ რომ ქრისტეს გარეშე სიცოცხლეს ფასი არ აქვს. სვარელიგის არომადგენელი მეუბნება, მაინც ახაც რა ქრისტე ის ქრისტე. აგა ქრისტეს გარშეც გადათავართ მშვენივრად. გუნები არ გამოვა ეს, კაცო. რასი არ უთხრა რომ არ არის სწორი. და სწორი რატო არ არის, იცი? არათუ ქრისტიანობა ზოგადად მართლმადიდებლობა არის. აი, მოდი ესე განვიხილოთ, მე არავარ არცერთი რელიგიის არომადგენელი, არც მოწმუნე არავარ და ასე შემდეგ. აგერ მაგ ათეიზმი, აგერ რელიგია. ახლა მინდა რომ გოლემთით რომ რომელი აღიჩიო კი არა რომელი ჯობია რომელი ჯობია აი მოდი ასე რომელი ჯობია ათეიზმი თუ რელიგია ათეიზმი მეუბნება რომ იცხოვრებ უკეთ შემთხვევაში რამდენიმე ათეული წელიწად და ესე რას უფრო მithkan სიცოცხლეს მე ბოლოს უფრო პრობლემები და ცუდი იქნება დაბერდები და ძლივსინდი და ასე შემდეგ და რისაც სიცოცხლე გიხარია შენ ხორცეს აღარ გეკნება ყოველ შემთხვევაში ასეა თუ ისე ცოტა ხანში მე რე კარკული დროის მერდეს მალებობა ძალიან ესე გადაიქცევი რაღაცა ქვათ ფაქტიურად მიწა და მიწა შეერევი და თუ რაიმე შენში ღირებულია ყველაფერი ფას კარგავს სიყვარული თავად ეს გიყვარს ეს გიყვარს მამული შვილი ხარ აი ეს თუ ძმა ხარ აი დამთავრდა ა ძველების გროვა ხარ რომელსაც 5 წლის ბავშვი ცოტა ხანში მოიკიდებს ეს ტომარას ჩახაც და წაიერებს სულ ეგ ხარ შენ ეს ამბიცია რა მაგარ აი ეგ არის ათეიზმი ბოლოს მზეც ჩაქრება დედამიწას განადგურდება და მორჩა. ეს არის ათეიზმი. ეს არის ათეიზმის იდეოლოგია, რომელსაც არანაირი მიზანი და საზრესი არ აქვს, დანარჩენი ყველაფერი ეს არის წყილის ბაქი ბუქია და მუშტების ბაგუმი, იმიტომ ყველაფერი თავდება. რელიგია, რომელიც გეუბნება სიცოცხლე მარადიულია და დასნიშნავ სიყვარულს, ბერდგულებას, ფასიაკ, იმიტომ რომ ის მარადისობაში გადადის. და ღირს სიცოცხლე, ბედნიერებაა სიცოცხლე და იმიტომ კი არა რომ ესე იგი იმიტომ კი არა რომ აქ სიამოვნებას ღებულობ ხორცეს, არამედ იმიტომ ის პარადისობაში გადადის. და ნახეთ რა საოცარი გამხდება. თვით სიცოცხლესაც და სიკვდილსაც და თავგანწირვასაც საოცარი აზრენიჭა. რომელი ჯობია? რომელი ჯობია? რა თქმა უნდა, ჯობია სადაც სიცოცხლე. აქ არის სიკვდილი, აქ არის სიცოცხლე. თუ მეტყვის ადამიანს სიკვდილი ჯობიაო, ეს მისი პრობლემაა ფსიქოლოგიურად. იმიტომ რომ სიცოცხლე ნამდვილად ჯობია სიკვდილს. ეხლა რელიგიები ვნახოთ. ერთადერთი აი რელიგიების ნუსხა. და მართლმადიდებლობა წარმოვაჩინო ცალკე რელიგიად. იქ არის სხვადასხვა კათოლიციზმი და ასე. მართლმადიდებლობა არის ერთადერთი მოძღვრება, რომელიც ამბობს რომ მოძღვრებითად გამიხილავ ხო რომ ღმერთი არის არა სხვებიც ამბობენ ღმერთი არის ნუ ზოგი ისე ზოგია სხვადასხვა ზოგი რელიგია ამბობს რომ ღმერთი არ არის კიდე სხვა თემაა ეხლა ასე არ ჩავუხმობთ ე ბუდიზმი ამბობს რომ ღმერთი არ არის მაშინ ათეისტები იქნება რა მშვენივრობა ანუ ესე თან ღმერთი არ არის თან უნდა ესე იგი იწვალო ასკეზა და რაღაც ფუძმა ხარ რა თუ არ არის და მაცალე მიცხოვრო მაინც ეს გაუგებარია ლოგიკურია მაგრამ ნახეთ მართლმადიდებლობა ამბობს რომ არის ღმერთი ცოცხალი არსება. ცოცხალი არსება ზოგს გონია რომ ესე იგი არსება რაღაც არსება. ეს ნიშნავს რომ იგი ცოცხალი ნიშნავს სიცოცხლის წყაროს, აზროვნებს, აქვს შემეცნება და სიყვარული და ყოვლის შემძლებელი. დანარჩენი ჩვენ არ შეიძლება რამე ვიცოდეთ. და ხარ შე ადამიანი. ოღონ ღმერთი არის სამყარო ხო გესმით ახლა სამყარო და გალაქტიკა და ეს რა არის და ახლა ამის შემოქმედი რა არის? ერთადერთი რელიგია, ერთადერთი სხვა არ არსებობს გავსი. არც სხვა ქრისტიანულ დომინაციებში და ასე შემდეგ. ერთადერთი რელიგია არის მართლმადიდებლობა, რომელიც ამბობს, რომ ღმერთსა და ადამიანს შორის შესაძლებელია ისეთი სიახლოვე, როცა მათ შორის არავინ და არაფერი დგება. ეს არის ადამიანის გააღრთობა და ღმერთობა. ანუ იმ სიხარული და ბედნიერები ცხოვრება, რაც ხოლმეთაც ღმერთი ცხოვრობს. ერთადერთია მართლმადიდებლობა, სხვა არ არსებობს.
ეს განხორციელდა იმით რომ ღმერთმა ადამიანური ბუნება მიიღო იესო ქრისტე ადამიანად მოსული ღმერთი. ყველა სხვა რელიგია, მათ შორის კათოლიციზმიც კი, რომელიც ძალიან გავს მართლმადიდებლობას, ღმერთსა და ადამიანს შორის კიდე რაღაც ენერგიას ათავსებს. ანუ მოძღვრებითად მხოლოდ მართლმადიდებლობა გვაჩვენებს უმჭიდროეს ერთობას ღმერთსა და ადამიანს შორის და მართლმადიდებლობა ცხონებას მხოლოდ ღმერთთან აიამგვარ ყოფობას და ღმერთთან ყოფნას, ღმერთში და ღმერთთან ყოფნას უწოდებს მართლმადიდებლობა ცხონებას. ეხლა გეკითხებით. მე როგორც მართლმადიდებელი ვდებ, როცა მოდის ანათეისტ, რომელიც გეუბნება რომ სიკვდილის უნდა გწამდესო და გეუბნები არა კაცო, არა რას ლაპარაკობ, სიცოცხლის უნდა მწამდეს. და როცა მოდის სხვა რელიგიის წარმომადგენელი, რომელიც ცხონებაზე გეუბნება რომ ცხონება რაღაცა კომფორტია, რაღაც საშუალებები, გეუბნები არა, ცხონება თავად ღმერთთან, ქრისტესთან, ღმერთთან ურთიერთობაა და ღმერთის მსგავსება და ღმერთთან ღმერთთან ყოფნა. ხო, ჩემი პიროვნული ინდივიდუალური ფესვების შენარჩუნებით თავარი რაც არის ადამიანში. როცა ის ამას ეწინააღმდეგება, ხო და ამით შენი გაგებით ცხონებას და ბედნიერებას არ უთხრავ, ესე არ არის მეთქი? რას ნიშნავს ტოლერანტულობა? რას ნიშნავს? როდესაც შენ მოდის ადამიანი და აი ბავშვი მოვიდა და შვილი გეუბნება რომ დედა იცი, ან мама იცი, მე მინდა რომ ნარკომანი გავხდე. შეხედე და რას кайფობენ, შეხედე. მე გული კარგია. შუს ამდაობს. ხო, მართლა кайფობს და მართლა უხარია, რომ მოწევს ან გაიკეთებს და რა გაბედნიერი ბედნიერი სახე გააგარიცი ჭკუაზე აღარ და სიხარულზე აღარ ახნას. და შენ შუს მოსწონს. გავშვე. ტოლერანტული რატო არა ხარ შვილის მიმართ? იყოს ნარკომანი თუ უნდა რა. იმიტომ რა გაროშა, იმიტომ ვიცი რომ სუდი. სიყვარული და ბლინდება იმაში რომ შენ თქვი ეს ცუდია. ეს არასწორი. არ უთხრათ. ქრისტე რაც ამითხრა, არ გითხრა? არ გითხრა? დაგიმალო? მოგათყვილო? შენ რომ არასწორი ამბობ, არ შეგისწორო? ეს არის სიყვარულის გამოვლინება. ანუ ტოლერანტულობა ისეთ რა გამოდის ამ შემთხვევაში? გულგრილობა. სხვისიჭირი ღობეს ჩხირი, თავში ქვა გიყრია, რაც გინდა ის გიქრია. გინდა დაღუპულხარ, გინდა არასწორად გიფიქრია, ჩემთვის სუნერტი, არაფერს არ გასწავლე. მე ქრისტემ რაც მითხრა, მე ხო ვიცი, შენ კარგად იყავი. ესე? ეს არის სიყვარული. ტოლერანტულობა. არის სინამდვილეში აი ამგვარი გულგრილობა. აი ამ ლამაზი სიტყვით შეფუთული, ის როგორ ყოლელობა შეფუთულია სიტყვით აბორტი. აღვირახსნილობა შეფუთულია სიტყვით თავისუფლება. სიძვაბუშობა შეფუთულია სიტყვით მეგობარი. ნახეთ, ნახეთ რა საოცარია. სიყვარული, მეგობრობა, თავისუფლება. და ასე შემდეგ ეს საოცარი სიტყვები როგორ არის გამოყენებული, რომ რაღაცა შეიფუთოს. ამ შემთხვევაში ტოლერანტულობა ამ სიტყვით შეფუთულია მდგომარეობა, რომელსაც ქვია გულგრილობა. რა შეეხება ტოლერანტულობას ნამდვილი გაგება? დიახაც მე ვარ ტოლერანტი. ყველას გიქადაგებ, ყველას გეტყვი. ხალხო, გაიგე, რა ბედნიერებაა ქრისტესთან ურთიერთობა.